დღე ჩემი დაბადების დღეა ჯერ ერთიც. ახლა ჩემი ძმა კაცები და ის სცენი მოვლიან და ვითამაშებს. მობძანდი. ბუდგუნია, გილოცავ, ბუდგუნია. აი ჩემი საჩუქარი. დიდი მადლობა. ჩემ მამამიდამ გამომატანა. მადლობა. მეც გილოცავ. აღდა არ ვიცოდი შენი დაბადების დღე თუ იყო, თორე ესე ხელცარიელი ხო არ მომიდოდა. ეგი ჩანგალისტი. შენ რატო არ მითხარი? მე რა ვიცი, ამ ჩქარაჩქარაში დამავიწყდა მეც. წავედეთ რა მომიტან ერთის და ამის ნახეთ შიგნით რა დევს. აუ ეს რა? ეს რა? მე წერის საპარსი მინდოდა. მამიდა ჩემი წინდახედული ქალია და ეგ გაუხარდებაო, ესე მითხრა, რა ვიცი მე. რამდენი წლის გახდი? 4 წლი. სულ არ გეთყობა, ბუდგუნია. რა, ის 4 წლის თუ გახდი, ჭაღარა რატო გაქვს? ვაი, ბიძია. იმდენი ტანჯვა წამება მაგ გამოვლილი. ყობილიყავი ერთი შენ ავღანეთში და ნახავდი თუ არ გაგეჭაღარავდებოდა, აგერჩამია რა ორმა ტყვია. მე რა ხლაბუშკები არ ქონდა? იქით ერთხელ ასე ვიყავი აკოპში. იო და ბომბი აბეთკდა იქით. გაგვაყრუა. შენი ხლაბუშკები? ხლაბუშკებიც კი მქონდა, ვიცი? მე რატო არა უბედგე ბომბები? აუ აბედგე ბომბოჩკები. რა იგები კენტიკო რა მოყვა? ზაო. გვაწყვეტს. ადა. სულ გვაწყვეტს. ბუდგურია ხო ჩვენი მათქვა მეგობარია. კენაცვალე. არაფერს არ გა. მადი ლიმონათი დავლიოთ. მოდი. დალიეთ მე. მოდი. აი. აი მე უნდა ვთქვა სადღეგრძელომ ასე. რაში? არა, შენ თქვი. კარგი. შენ უფრო გამოგდის თამადობა. გაგიმარჯოს და გადღეგრძელებ და ბედნიერი იყავი. ნატოში შევსულიყავით და ევროკავშირში. და შენ შენი წვლილი შეგეტანო საქართველოს დამოუკიდებლობაში მამულიშვილურად. მადლობები წარმოთქმულს. მადლობ. ეს მწარია და ჩვენ თკბილათ ვიყო. შენ რატო არ ვსვა ბუდგუნია? ვაი ბიძია. მე რაღაცა დავლებ. შარჟან იმდენი ლიმონათები დავლიე? ძლივს გადამარჩინა ექიმმა. ასე მითხრა შენ, მაგარი ორგანიზმი გქონიაო. ესე იგი, ყველა კი ვერ იტანს. დროზე მიუსწარი ბუდგუ შენ, თორე ვერ გადარჩებოდი ალბათ. შეიძლება. მაზე უბანში მოკვდა ჩვენთან ბიჭი ერთი. ვერ მიუსწრო. ეს. იგი. რა კარგი ლიმონათია. რაი ჩემი დაბადების დღე. ვაი. ვაი. გამოდი მასერი. დორელო როგორ მასრიალე მე. კარგია. ჯერ ერთიც ჩემი დაბადები, შენი დაბადების დღე როა, ჩემი ციკლება მალე. სულ უახლო ეს რომ მომავალი. გაჩერდი, ამის დაბადების დღე კი არის დღეს, მაგრამ დომენტიკო დღეს მე ძმა შემეძინა. იცი და ანზორი დავარქვით. გაიგე დომენტიკო? გიჟია. ანზორი ფუ რა სახელია საერთოდ ამ დროში? ალბათ არ უყარდა თუ არ უყარ შემშობლებს იშვილი. როგორ უნდა დაარქვა ანზორი დღევანდელ დროში? მე მგონი დომენტიკო შენგან მაგის თმა ცოტა უხერხულია. უხერხული სულაც არ არის. ნახევარი თბილისი დომენტიკოებს მიახს თუ ძალიან გაინტერესებს. ბურთი რო აგდა, ბურთი. ჰაერში რო აგდა, ბურთი. დომენტიკოს დაეცემა ეგრეთუა. იმდენი დომენტიკოებია. Bye to you. Happy birthday to you. Happy birthday. Happy birthday. Happy birthday to you. გილოცავ ჩემო ნიკუშა. იტიტა ზუბი სახელოვანი 100 წლის ბიჭი გაიზარდე. გილოცავ დაბადა ხა ჩარა.
ჩახო, ჩაკაგი ბიჭხარშე. ტორტი. ტორტი. სად არის ტორტი? ტორტი ამონიამ შეჯარა. ტორტა. აი, ახლა ახლა როგორც პროგრამეთ იყო გათვალისწინებული, ჩვენი ნიკუშა იმღერებს. ხო ნიკუშა, ხო იმღერებს? დია. უ გავძეხი რა გემრიელია. კი. მე არ უთელი გამებერა სულ. აიცა ნიკა მე იმღერებ. მაღლა პოტალებში კვას კვასოპ. მაშლი დეთლები პეტინ წელიმ. მასა გეთი ქიტაკანებ. Io sta modanelli di di Candia Candelli quanta che petita cara e tavi morde bona chi da chi vizi me ma ახლა იმას ზეგდაბადების დღე რომ ეკრება მაშინ ვიმღერ კარგი მაშინ ახლა როგორც დაკვიდი ბავშვებო თქვენ გაგართობთ ჯამბაზი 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 გამარჯობა ბავშვებო, როგორ ახართ? დაჯექით, დაასხედით ყველა ერთად და მე თქვენ გაგართობთ ახლა. მე ვარ მსოფლიოში ყველაზე კარგი და ყველაზე უკეთესი ჯამბაზი. ჰოპ, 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 ჰოპ. გაერთეთ ბავშვებო, გაერთეთ, გაერთეთ. ჰოპ, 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 ჰოპ. ჯამბაზი ვარ მე, ჯამბაზი, გაერთეთ. ჰოპ, ჰოპ, ჰოპ. რატო მარეთობით ბავშვებო? უკეთე, უკეთე, ვერ დავკეთე რა არის? ჰოპ, გაერთეთ ბავშვებო, გაერთეთ. ჯამბაზი ვარ მე, ჯამბაზი, გაერთეთ ბავშვებო. მე არმე მე არ მეცინე. არცა მე არ ამეცინება. მინდოდა თქმა, მაგრამ ერიდებოდა. დიდა მე გაგაცნოთ. მიდი ამა გაგვაცინე. აი! მოდი შე, მე თუ მოდი, მე ვაცინე. მოდი. აი! მოდი. აი! არა, არა, ჯერა, ჯერა. შენ გადი. პათოლოგები ესენი. მოდი ჩვენ. ვაიცკა ჟაბოზი. მოდი ჩვენი თვითამაშოთ. ვითამაშოთ. რომელი თამაში? ბურთობანა. არა. აბა თუ მომარწყამთ ბურთს. სახეში? პირველი მე უნდა ვესროლო. აი, მიდი აბა. ვერც მომარწყა ჯერ ერთი. ჯერ ერთი თვალი არ დამიხუჭავს და იმიტომ. მიდი აბა. ვერ დაგიმიზე. ისათი, გადი. სუნუ მე მაწუხემ. მომარწყა. მომარწყა. გადაიცი მომარწყა ზედა. მომარწყა. აი, ახლა. მომარწყა ზედი ყოლა. ისა. გოდგონია რა მაგელი. ნიკა, აჰა, შენ მესწროლე თუ გია. მადღობეთ თუ кайია. მიდი ახეთ მხარეზე ვარ ახლა. ამაი. მიდი ბუდგუ. ძალი თვალი უნდა და. უნდა დაუჭუტო ესე, მე დამავიწყდი. აი. ურა. სადავარ. მოდი ახლა ისიტამაშოთ. გადახტომაბანა. ბაგუნია დომენდიკო ვარ. შენა ცოტა უხერხული ხვარადი. ადეგი. მოდი გადახტომაბანა. აი ჰა. გადახტომაბანა. მოდენი რა. მოდი გადახტომაბანა. მოიდი ხო. აა მიდი გადახტომაბანა. მე გადავახტები როგორ ხავერ. როგორ ყოველთვის. ხო გენიოსი ვარ მე. გადაკი ბუდგუნია. ბუდგუნია, ვაი მე ბუდგუ. აი ახლა მე. მიდი. მიდი გადახტომაბანა. მიდი ჰა. ვა. ეე გადავა ადეკი ცოდუა ნიკუსა ცოდუა ბუდგუნი ადეკი ბუდგუნი ცოდუა ზევიდან ადეკი დონე ჩაძურები მიწაში ეს სურელო ბატონო დედა ნიკუში ფული უნდა გადავიხადოთ დედა მიდი ამოიღე ჯიბებში რაც გაქვს მომეც მიდი არ მოუჯოშკო როგორ ახახავ არა მაქმე ბულე დალი დაიდა დალი დაიდა აა კიცე ახლა შეხედე შე. ეს რას მეყოფ, ანი გამოიღეთ როზე მეორე ჯიბიდანაც. მეტი არა. ამოიღეთ როზე. საური ბაბუამ რო გაჩქარა, უყავი ამოიღეთ როზე. შეხედე შე.
არ მეყოფა ეს. კიდე ნახე, კიდე ამოი. არა მაგ მეტი. აგუნია, ნუ უსმენ, ნუ ხერხულია, მოდი აქ. კაი, მაშინ შენ კულაბას გავტეხავ, რაც მაგ ამას დავამატებ და რა ვქნა. ეს კულაბა არ დაწეულა, იქნება ზურმე რატო ვიხდიჯებ დამატებით დღე. შენ დამატებით დღეს მე რატო უნდა მიწაერდო თარმინა ხომლა სულ სამალ თახში თქვენი დამატებით დღე. თქვენ კიდე რომ დამზგასები ხართ ვიცი რა გადაგრიეთ, რა არის საერთოდ? ა ამით უნდა დავდიოდე მე? ეს უნდა მეცოდა უნდა ტიგიცოდე და კიდე თქვენ შევთან ერთად. ა? რა? ბუდგუნია. პატარა ბავშვები და რა ის და ბუდგუნია, ჩვენ კამფეტები გვაქვს ბევრი და შოკოლადები. უამრავი შოკოლადები. რა გვაქვს? კამფეტები და შოკოლადები. მართ ура ბუდგუ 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 კამფეტები და შოკოლა მოდი გაძრობანა გაძრობანა მოიცა ეხლა გაძრობანა ეხლა პირველი მე მივდივარ მიდი აბა მე მაგარი ეხლა მაგარი მიდი გაძრობანა მე უნდა გავდი თუ დინა მე გავდი არა შენ დადი მიდი კარკი მიდი ვეღარ გავდივარ. ბუდგუნია, ვაიმე. ვეღარ გავდივარ. ვაიმე. გაიჭედა ბუდგუნია. გავიჭედე. ადექი. ვერ გავდივარ. ადექი. ბუდგუნია. ადექი. ეს არ გვინდა. ეს არ გვინდა. გავქნათ. გავქნათ. დარგია მაინც. ლეზეს ლამაზი ხარ. დამო, დამ ქარტეკი. დამო იქით დაგიყვანს. დამო იქით დაგიყვანს. დამო. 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 დამო.